საქართველოს, ქრისტესთვის, ზვიადისთვის, საქართველოსთვის, კავკასიისთვის. რომელსა ასხლენ ყური სმენად ისმინე, მათე 11:15. ყოველგვარი ერესი საფუძველი უმეცრება და ამპარტავნება, ესე ბრძანებს ბასილი დიდი. ასევე ანდრია სალოსი ბრძანებს, ზაკვარ კასთა სულისა სახე არიან მელნი. ეხლა მე თქვენ მინდა გესაუბროთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც გახდა ასე ვთქვა დღეს აქტუალური თემა. მე Facebook-ზე დავდე პოსტი: თურქეთის იმპერია თავის არსებობის დღეებს ითვლის, წერტილი, და 1992 წელს შექმნილი ევროკავშირი ტირე საბჭოთა კავშირის ბედს გაიზიარებს. იმპერიები ინგრევა. ეხლა ორიოდეს სიტყვით მინდა მე თურქეთთან დაკავშირებით მოგახსენოთ. შორს რომ არ წავიდეთ, თვითონ თქვენთაგანმა იცის, 90-იანებში თურქეთის სახელმწიფო როგორი დაქცეული, გაუბედურებული, გამათხოვრებული იყო. საბჭოთა კავშირის დაშლის შედეგად თურქეთის ეკონომიკა იქნა აყვავებული, რა თქმა უნდა, ამერიკელების და ევროპელების მიერ. ეს მე მგონი სადავო თემა არ არის. და ასევე ვინც აყვავა და ასე ვთქვათ ამ დონეზე მიიყვანა დღევანდელი თურქეთის ეკონომიკა, ის იგივე იმას დაშლის. ეს ისე რომ დაიმახსოვროთ. ეხლა მოგიყვებით მე თქვენ, როგორ მოხდა, რომ მართლმადიდებლობის ბურჯი, ცენტრი, სადაც მშვიდი მსოფლიო საეკლესიო კრება ჩატარდა, კონსტანტინოპოლი იქცა სტამბულად. რა შეესაბამება? თქვენ იცით ალბათ, რომ როდესაც გაიყო ევროპა ორ ნაწილად, აქ საუბარია რელიგიურად, ერთი ნაწილი გახდა კათოლიკური, მეორე ნაწილი გახდა მართლმადიდებლური. და ამ მართლმადიდებლმა კონსტანტინოპოლმა და მის ირგვლივ შემოკრებულმა რეგიონებმა, რაიონებმა, მიმდებარე სახელმწიფოებმა არ დათმეს მართლმადიდებლობა და კონსტანტინოპოლის გავლენა საკმაოდ დიდი იყო. კათოლიკურმა სამყარომ, კათოლიკებმა კერძოდ ათონის მონასტერში 6000 ბერი ამოწყვიტეს. მართლმადიდებელი ბერი ამოწყვიტეს. 600 ქართველი ბერი ამოწყვიტეს. რა მცდელობებიც არ ქნეს მათ კონსტანტინოპოლის და მართლმადიდებლობის წინააღმდეგ, ვერანაირი შედეგი ვერ მოქვცა, მისცა, ასე ვთქვათ, იმ კათოლიკურ სამყაროს, და ამის შედეგად მათ გადაწყვიტეს კონსტანტინოპოლის მოახრება, მოსპობა, უბრალოდ მართლმადიდებლობის მოსპობა. ასევე თქვენ იცით, რომ კონსტანტინოპოლი არის დედა ქრისტიანობისა ევროპისთვის, იმიტომ რომ ქრისტიანობა ევროპაში გავრცელდა კონსტანტინოპოლიდან და ამაზე მე მგონი ჩვენ არ ვკამათობთ. ამიტომ ეს ჩემი აზრია და მე შემიძლია დოკუმენტურად დავამტკიცო ეს. და რა ხდება ეხლა? ამიტომ მან გადაწყვიტა ეს ხმისი ხელით გაეკეთებია და მან ასე ვთქვათ თურქეთს ეს ტერიტორია ჩააბარა. უпростоრეთ ათხოვა. რატომ ათხოვა? იმიტომ რომ დღემდე ევროკავშირი არც ერთ სტრუქტურაში თურქეთს არ იღებს, თუმცა თუ არა კონსტანტინოპოლი, მაშინ ევროპა სად არის? ხო? საოცრება არა? მაგრამ არ იღებს იმიტომ რომ მას სურს რომ მართლმადიდებლობა ამოშანთოს კონსტანტინოპოლის ტერიტორიაზე, მერე უკვე თურქეთს ნაწილად ისე დაშლის, რომ თვითონ თურქები დასამალ ადგილს ვერ იპოვიან. ბევრი ადამიანი გამომეხმაურა ამ პოზზე და ზოგიერთებმა მე ასე ვთქვათ მითხრეს შენ რეალობიდან შორს გეხარო, იმიტომ რომ მე საპასუხოდ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული კრიტიკისა, რომ
მათი ურწმუნოება მე განეხარწყლებია, რომ მე ჩემსას კი არ ვიძახი, რომ თურქეთის იმპერია დასასრულად გამზადებულია. გარდა პოლიტიკისა, მას აქვს რელიგიური ნაწილი. არის ესეთი დიდი წმინდა მამა, პაისი ბერი, რომელიც მათ სიწინასწარ მეტყველა თურქეთის ოთხ ნაწილად დაშლა. პირველი, მან თქვა, ერთ ნაწილს წაიღებენ ქურთები, მეორე ნაწილს წაიღებენ ბერძნები, მესამე ნაწილს წაიღებენ სომხები, არმენები, მეოთხე ნაწილს არ ამბობს. რატომ? ეგ ცალკე თემაა და მე სხვა დროს მოგიყვები, თუმცა ეს მეოთხე ნაწილი არის ქართული ნაწილი, რომელიც არის ლაზისტანი, ტრაპიზონი, სადაც 4 მილიონი ლაზი ცხოვრობს, რომელიც დღესაც მეგრულად ლაზურად მეტყველებს და მას არ დაუკარგია თავისი, ასე ვთქვათ, იდენტურობა. კი, ისინი უმრავლესობა გახდნენ მუსლიმანური სარწმუნოების, მაგრამ მათი წეს, ჩვეულება და ადათები შეინარჩუნეს ენასთან ერთად. ეს ყოველ შემთხვევაში ამ თემას შეიძლება სხვაგვარად გადაცემა გავაკეთოთ მერე. ეხლა იმ ადამიანების გასაგონად, ვისაც ეს არჯერო თურქეთი დაიშლება. ეხლა მე შეკითხვას გისვამ თქვენ, რომელი უფრო დიდი სახელმწიფო იყო და დღეს არის თურქეთი, საბჭოთა კავშირი თუ თურქეთი? საბჭოთა კავშირის დაშლა დანგრევას ზღაპრად მიაჩნდათ. ასევე არსებობდა წინასწარმეტყველება. იგივე თურქეთის დაშლით, იგივე ბერმა პაისმა წინასწარმეტყველა. და ეს მოხდა. იქ მე ერთ-ერთმა კომენტარში დამიწერა, შენო კაცობო, ლეილა კაკულიას მაგონებსო, მამა პაისისო. დიდ ბოდიშს გიხდი ბატონო, ვინც ეს თქვენ დაწერეთ, ჩეკისტი ლეილა კაკულიას შედარება წმინდა მამა ბერ პაისთან, ეს უბრალოდ უმეცრება. და თუ რელიგიურად შეფასებას მივცემ, ეს არის კრახელობა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომ თუ არ იცი, მაშინ უნდა გაჩერდე. ამიტომ ამბობ ბასილ დიდი, ყოველგვარი ერესი საფუძველი უმეცრება და ამპარტავნება. რაც შენი არ იცი, სხვას მაინც უნდა მოუსმინო და დაუჯერო. აქ შემთხვევაში არ არის ბესო მიკავას, რომ დაუჯერო და მოუსმინო. აქ საუბარია მოუსმინო წმინდა მამებს. ასევე გავაგრძელოთ ეს თემა. ასე ვთქვათ, გადავიდეთ უკვე დღევანდელ რეალობაზე, იმიტომ რომ გვეთქვიან ეს ათქვა, მაგრამ როდის იქნება, რა ვიცით. თქვენ იცით, რომ თურქეთის სახელმწიფო ნატოს წევრია და მან რამოდენიმეჯერ ნატო სახელმწიფოებს გვერდში არ დაუდგა. ეს იყო ერაყი, სირია და სხვადასხვა ადგილებში, სადაც მან უფლება არ მიცა ნატოს, ასე ვთქვათ, ძალებს დაებომბათ მათი მოწინააღმდეგეები. ეს იქნებოდა ერაყში, სირიაში თუ სხვა რეგიონებში. ფაქტია, რომ მან, ასე ვთქვათ, უარი განაცხადა საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. ესე გამოვიდა, რომ ეს მზაყარი ერდოგანი თავის ჭკუით გონია, ჭკვიანია და სხვას ატყუებს, და მან, ასე ვთქვათ, სათავისოდ გამოიყენა ნატო, იმიტომ რომ ნატო ჯარებმა დაიცვეს ის საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, აგრესიისაგან, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, სტალინი და ბერია როგორ აპირებდნენ აი ამ ტერიტორიის, ასე ვთქვათ, შემოერთებას საბჭოთა კავშირში. ეხლა ის ტერიტორია მერე ვისი გახდებოდა, ვის დაუბრუნდებოდა, გასაგებია. ასევე დღეს ბევრი ადამიანები საუბრობენ, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ რუსეთი რო ოკუპანტია, თურქეთი არ არის ოკუპანტი, აზერბაიჯანი არ არის ოკუპანტი, სომხეთი არ არის ოკუპანტი, ისინი პასუხობენ ხოლმე, რომ ისო კაცო თურქეთმაო როდისო? რა როდის? 70 წლის უკან ჩემოკარგო, 1918 წლის 26 მაისის დროს საქართველოს ტერიტორია შედიოდა ტრაპეზური. ჩაიხედეთ რუკაში და ნახავთ. 70 წელიწადია იყო გასული. ეხლა ისმინეთ, მაშინ იგივე საბჭოთა კავშირის, უბრალოდ რუსეთის იმპერიის მიერ ანექსია საქართველოსი 92 წელს რომ მოხდა, 30 წელიწადია გასული.
რაღა დარჩა კიდე მეორე 30 და მაშინ დავივიწყოთ ისიც. ხო, მაშინ პასუხი არის ასეთი, რომ აი დავითის და თამარის, არა, ჩემო კარგებო, ჩვენ მეორე მსოფლიო ომამდე ერთა ლიგა რო შეიქმნა და მე რა ერთა ლიგის მე გაერო გახდა მისი კანონმემკვიდრე, მსოფლიო შეთანხმდა მაზე, რომ ისინი იყვნენ ასე ვთქვათ გარიგებული, გარკვეული შეთანხმება დაიდო, რომ არავინ არ დაიწყებს ძველ რომში ვის რა ეკუთვნოდა, ძველ ეგვიპტეში ვის რა ეკუთვნოდა, არამედ ის გადანაწილება, რომელიც ერთა ლიგის დროს იყო, ეს დაკანონდა. მე ეს კანონმემკვიდრეობა გადმოიბარა გაერომ. მასე ჩემო კარგო, რუსეთს ან ამერიკას შეუძლია მთელი სამყარო დაიპყროს და აიღოს ძალით. და ისტორიაზე, როდესაც საუბარია, კიდევ ერთხელ გიმეორებ მე, საქართველომ 1991 წელს ზვიად გამსახურდიამ დამოუკიდებლობა კი არ გამოაცხადა, მან გამოაცხადა დამოუკიდებლობის აღდგენა. 1918 წლის 26 მაისის საფუძველზე ეს იმას ნიშნავს, რომ ვინც ეს ცნო, ეს აქტი, მან აღიარა ის ტერიტორია, რომელიც 1918 წლის 26 მაისს საქართველოს რესპუბლიკას გააჩნდა. აბა მაშინ მაგ ლოგიკით ჩემო კარგო, იმას უღიარებია თბილისი მარტო და ზვიად გამსახურდია ან და ვიღაც კონკრეტული პირი. არა, სახელმწიფო ცნობა ნიშნავს იმ არეალში მის აღიარებას, რა არეალშიც მან ეს გამოაცხადა. და მან ეს არეალში გამოაცხადა 1918-26 მაისს. ეს იყო ის ტერიტორია, რომელიც შედიოდა საქართველოს შემადგენლობაში. ხო, ეხლა გავაგრძელებთ. ეს ყოველ შემთხვევაში კარგად დაემახსოვროთ. ამის მერე თქვენ იცით, რომ შეგულიანებულმა თურქეთმა რუსეთს დასწყო და თვითრინავი ჩამოუგდო. კი ბატონო, ჩამოუგდო თვითრინავი და ეგონა უკვე კაი ბიჭია, მაგრამ როდესაც რუსეთმა ასე ვთქვათ თავისი ტურისტული ტურები გაუხვა და სხვა ასე ვთქვათ სუბუქი ეკონომიკური დარტყმები დაუწყო, თურქეთმა ბოდიში მოიხადა. ასევე მინდა შეგახსენოთ ერდოგანის სიტყვები. ეს აუცილებელია, ეს უნდა გავაგრძელო მე. ერდოგანმა განაცხადა, რომ ბათუმი ჩვენი ინტერესების სფეროში შედისო. ხა ზოგიერთი მეუბნება მე, რა ინტერესის სფეროში შედისო. პოლიტიკურ ენაზე ეს ნიშნავს ტერიტორიულ პრეტენზიას. გამიგე? რუსეთმაც ასე დაიწყო. რუსეთმა თქვა, რომ კავკასია ჩვენს ინტერესებში შედის, საქართველო ჩვენს ინტერესებში შედის და ამ ინტერესების შედეგად მივიღე ჩვენ ორი რეგიონის ოკუპაცია, ანექსია. ამის მერე ბატონი ერდოგანი პატიჟობს პუტინს. ეგ საოცარი სანახავი იყო და მას ხდება როგორც თვითონ ოსმალეთის იმპერიის დიდი იმპერატორი და რუსეთის პრეზიდენტ პუტინს ხდება როგორც იმპერატორი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და სანამ ეს შეხვედრა მოხდებოდა, ერდოგანმა გააკეთა განცხადება ბათუმთან დაკავშირებით. ეს პოლიტიკურ ნენაზე რას ნიშნავს? რომ თურქეთმა უთხრა რუსეთს, მომე ბათუმი და შენი მეგობარი და ძმა ვიქნებიო. ამის დამადასტურებლად ადგა პირდაპირ გაგებით უთხრა სხვათა შორის, როდესაც ერდოგანი გამოვიდა, ექვსჯერ ახსენა სიტყვა სიტყვით: პუტინი ჩემი მეგობარი, პუტინი ჩემი მეგობარი, პუტინი ჩემი მეგობარი. მას ეგონა, რომ თუ პუტინი ითხოდა, რომ დიახ, ერდოგანი ჩემი მეგობარია, ესე იგი რუსეთი აძლევდა ასე ვთქვათ უფლებას, რომ თურქეთი შემოსულიყო ბათუმის ტერიტორიაზე. ეგრეთ წოდებული ყარსის ხელშეკრულების მოტივით. მაგრამ პუტინმა ეგრევე ორი სიტყვით დაამთავრა და უთხრა, რომ მე პარტნიორული და საქმიანი ურთიერთობა მაქვს ერდოგანთანო. ასე ვთქვათ, ცივი წყალი გადაასხა. ამით პუტინმა უთხრა, რომ მე შენ ბათუმს არ მოგცემო. ახლა არ ვიფიქრო თქვენ, რომ მე აქ პუტინს ვიცავ.
ან პუტინმა საქართველო დაიცვა. არა, ჩემო კარგებო. ასევე პუტინის ინტერესებში რო შედის კავკასია და საქართველო, ეს იმას ნიშნავს, როგორც კი უცხო ქვეყნის ჯარი ბათუმს გამოცდება. ეს ნატოს ჯარი იქნება, თურქის ჯარი იქნება, მაგას ნაკლები მნიშვნელობა აქვს. ჩათვალე რუსეთი, უკვე ურალამდე აღარ არსებობს. იმიტომ რომ ის პვო, რომელიც მას უყენია ჩრდილოეთ კავკასიაში, ბათუმის ტერიტორიიდან წამოსული რაკეტები ვერ მოასწრებენ მის ჩამოგდებას. და ხვალე ზაკვარი ერდოგანი რას ისამს არ ვიცით, უკვე ქნა კიდეც. ამის წინათ ეს 300-ის კიდვალუნდა და რუსეთისგან და ძმობას ეფიცებოდა რუს, ეხლა ხან უკვე მან გადაწყდა რომ დაემუქრა რუსეთს. რომ შენ თუ ჭკვიანურად არ მოიწევ, მე შენ გაჩვენებ სეირსო, სირიაში დაგბომბავო. ხა უკვე ვიცინო თუ ვიტირო არ ვიცი რა. ასე რომ ყურეთ ახლა თურქეთი დღეს რეალურად რა მდგომარეობაშია. ო ამ წუთას მამაპაისზე არ ვიძახი არაფერს, პოლიტიკურად გეუბნებით. რომ პოლიტიკურად თურქეთი უკვე ასე ვთქვათ, ევროპა და ევროკავშირი მას არ მიიღებს და მხარდაჭერა თურქეთისგან მას არ აქვს გამორიცხულია. ამერიკამ დაადო ეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მაგალითია მისი, კი, ამერიკამ ცნო, რომ თურქეთში მოხდა სომხების გენოციდი. მეტი რა გიყოს? ეს ნიშნავს, რომ დაგადო. რუსეთმა გითხრა, ერთხელ გაამხნა თურქეთთან დაკავშირებით, მეორეჯერ ახლა სირიასთან დაკავშირებით რუსეთმა უთხრა არა მარტო თურქეთს, არამედ ყველას. სირია ჩემი ინტერესის სფეროა, როგორც ბათუმი ერდოგანისთვის და თურქისთვის. ასე რომ რუსეთმა არა მარტო ბათუმი, სირიაში არ შეგიშვა და არ შეუშვებს. იმიტომ რომ შვენივრად ესმის ყველას, სირიის მერე ირანია, ირანის მერე კიდე სამიზნე რუსეთია. ასე რომ ჩემო კარგებო, თურქეთის დაშლა უკვე წინასწარ მეტყველებას არ ჭირდება. ეს შეუარაღებელი თვალითაც კი ჩანს. ასეთი მდგომარეობა საბჭოთა კავშირსაც კი არ ქონდა. 90-იანებში არც კი ჩანდა მიზეზი დაგრევის, მაგრამ დაიგრა ნაცარტუტად. და თურქეთი ვინ შეიმბეღებია ამ დიდ სამყაროში, რომელსაც მას უკვე მხარდამჭერი აკრავს არავინ ირგული. ამიტომ თურქეთმა გაახსენდა ახლა, რომ თურქი უკვე ევროპელი კი არ არის კაცო, არამედ თურქი არის კავკასიელი. და მან მოინდომა საქართველოში შექმნას ეგრეთ წოდებული კავკასიური სახლი. ამის წინ მან ჩართო თავისი ნასეთკები. ერთ-ერთი ნასეთკარი მურთაზ ნაგიევი, რომელიც ზაზა გაბედავა ამის წინათ ამხილა. და თავის პირით ამბობს, ეს ნაგიევი როგორ გვემუქრება ჩვენ ქართველებს. ასევე მინდა მოგახსენოთ, ეს მურთაზ ნაგიევი იყო სააკაშვილის დროს სპეცსამსახურის სუსის თანამშრომელი, კონდაზერვის წარმომადგენელი, ეროვნებით თურქი, რომელიც რატომღაც ზაზა გაბედავასთან საუბარში გვაბრალებს და გვეუბნება, ჩვენ იმიტომ ვართ ქართველები ცუდები, რომ პიდარასტების აქცია ჩატარდა თბილისში. ვერ მოგართვი, ვერა, ვერ ჩატარდა და ვერ ჩაატარებ. აი, სტამბულში კი ჩატარდა. ვიდეო მასალა გინდა? დაგიდეთ უკვე. საკმაოდ ფართომასშტაბიანი აქცია ჩატარდა სტამბულში. ამიტომ მურთაზ, შენ პიდარას მიხედე იქ სტამბულში, იქ დადექი სადარაჯოზე, იქ დაიცავი პიდარასტებისგან დროებით თურქეთის სახელმწიფო. და ამ მურთაზ ნაგიევმა და მისი ასე ვთქვათ პატრონაჟობით შექმნეს კავკასიური სახლის ფონდი.
רגע, ליגי. על העוד אחת. סעד טורקטי, תסעד קווקסיה. רסה אלטו גם, קווקסיה לא בסתם. תכוין. רסה אלטו. מנטליטטי יעזרו נבא, צקווה, תמאשי, סימגרה, תו צ'וכה חלוכי, תו רמה, תו סיסחלי, תו גרג נובה, תו רסה אלטו גם, רסה אלטו גם, טורקץ, קווקסיה הוא רסה סתם. מרה, איך לה, הוא כבר, תביש צ'קווית, ארדוגנס, מיסי מוקלה צ'קווית. גוני ירום, טורקטיס, אך שנסי, קחתס, קווקסיס, מקרובלי, דה מקרובלי ורחו הרי התחליס, עמיתו מה סורסרום, אגרצו דבולי קווקסי אורי סחליש, שקמנס, דה מיסי עשו תקועת טוויטון ניחוס, הימיס קורדינטורי, ופרוסי, דה תביש תוועד, מרן, תלי קווקסיה, יקנבה מיסי דה, עשו תקועת, დაიპყრობს ამ ტერიტორიას. ვერ მაგარტვი, ვერა. განიჭერ. ვისაც არ გჯერათ, ეს თქვენი პრობლემაა, თუ გინდათ ნებისმიერი დამიჯდეს ახლა და გეტყვით. კიდევ ერთხელ გამიმეორებთ. თურქეთი თავის არსებობის დღებს ითვლის. რაც უფრო მეც იმოძრავებს რაც უფრო მეც კუც გააკიცინებს დღეს თურქეთის სახელმწიფო მით უფრო ადრე დაიშლება. ამდენი თუ თქვენ არ გესმით, მე რა ვქნა, მაშინ თქვენ პოლიტიკასთან ცოტა შორსყოფილ ხარ ჩემოკარგებო. ამას არ ჭირდება მამაპაისი უკვე. მამაპაისი საჭირო იყო, როდესაც არაფერი არ ჩანდა ამის მსგავსი. ეს ჩვეულებრივად ნორმალური პოლიტოლოგი, ნორმალური ექსპერტი, ვინც არ არის გაყიდული თურქების ფულზე, ის გეტყვის ამას. ასეა ჩემოკარგებო. ასეთივე ბედი და ელის ევროკავშირსაც, გამიგეთ, მაგრამ პირველ რიგში, ხო? მოხდება აი ამ პატარა იმპერიების დაშლა, აი ამ ევროკავშირის ევროსაბჭოს ხელით. და რუსეთი ზუსტად იმიტომაც მიიღეს, რომ ერთობლივად შეუტიონ თურქეთს და აღადგინონ სამართლიანობა, ნამდვილად სამართლიანობა და კონსტანტინოპოლს, სტამბული კი არ უნდა ეწოდოს. არამედ კონსტანტინოპოლი და უნდა აღდგეს სამართლიანობა და აღდგება ეს სამართლიანობა. მოხწონ შენ მურთაზნაგიევ, თუ ძმანო მისნო, თუ არა. ამას შენც მოესწრები და მეც მოესწრები და ჩემი შვილებიც მოესწრებიან და ჩვენი ქართველი ერი ამას მოესწრება. გამიგე, იცალკე თემა, სარწმუნოების თემა, მამაპაისის თემა, ასე რომ დაველოდოთ საათებს და დაიხვით. მე მინდა ასევე თქვენ გითხრათ ერთი ორი ოდე სიტყვით იმის შესახებ, როდესაც ზვიად გამსახურდია ჩამოვიდა სამეგრელოში. მან ქართველერს მიმართა მაშინ და თქვა, რომ ქართველი ერის ოკუპაცია, ანექსია, რომელიც რუსეთმა მოახდინა, ის ინსპირირებული იყო სხვა ქვეყნიდან, სხვა ერიდანაც. და მან ეს თავის სიტყვაში აღნიშნა. და ბევრი ისეთი საინტერესო რაღაცები საუბრა, ეს არის ზვიად გამსახურდიას გამოსვლა 1999 წლის 24 სექტემბერს ზუგდიდში. რო ბევრი არ გავაგრძელო ახლა მე და შორს არ წავიდე და ამით მოკლე ჩემი გამოსვლა მინდა დავამთავრო ზვიად გამსახურდიას მიერ წარმოთქმული სიტყვით, რომელიც მან წარმოთქვა ზუგდიდზე. ეს არის ამონარიდები, არა მთლიანად სიტყვა, არამედ ამონარიდები. მეგობრებო, არც არის ძალა, რომელიც საქართველოს დააჩოქებს, არ არის ისე დედამიწა ზურგზე, ვინაიდან ქართველი ერი ძალის ხმევა არის უდიდესი, ვერაფერს დაგვაკლებენ, მეგობრებო, ვერაფერს.
თავიანთ თავს დააკლებეთ და უკვე დააკლეს ხომ ხედავთ ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენი ძმებისა და დების ჟლეტას ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენი დებისა და ძმების სისხლის ღვრას ჩვენ საკადრის პასუხს გავცემ იმას ვისაც გონია რომ საქართველო უპატრონოა არ არის საქართველო უპატრონო არ არის ამაოდ გონიათ ყვავ ყორნებო რომ საქართველო უპატრონოა საქართველოს ყავს პატრონი და მალე დაინახავენ ისინი ამ პატრონის ძალას და ბოლოს დავამთავრებ სახარების სიბრძნით ქვეყანაზე სიკეთის გადაგებელი ღმერთი რომელიც მოევლინა დედამიწას და დადიოდა დედამიწაზე იოსე ქრისტე ბრძანებს ვინცა მახვილი აღიღოს მახვილითავე შეიღუსროს ამინ